აღმოაჩენთ რომ დღეს არის 16 სექტემბერი, ანუ თარიღი, როდესაც ოზონიშრის დაცვის საერთაშორისო დღე აღინიშნება. მოგეხსენებათ, რომ მეოცე საუკუნის დასაწყისიდან ოზონ დამშრალი ნივთიერებების გამოყენებამ გამოიწვია ოზონიშრის ინტენსიური დეგრადაცია, რომელიც ლოგიკური და ბუნებრივია, რომ სერიოზული საფრთხე შეუქმნა ადამიანებს და ბუნებას. როგორ უნდა დავიცვათ ის, რაც დედამიწას უკვე მილიონობით წელია იცავს? სწორედ ამ თემის ირგვლივ გეგმავთ საუბარს ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომლებსაც მე ცხადია, რომ წარმოგიდგენ დიდი სიამოვნებით გაეროს განვითარების პროგრამის გარემოს დაცვისა და ენერგეტიკის მიმართ თულების ხელმძღვანელი ნინო ანთაძე და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამართლოს ხელმძღვანელი ოზონის ეროვნული პასუხისგებელი პირი ნოე მეგრელიშვილი არიან ჩვენთან ერთად. დილომშვიდობისა, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოდი დასაწყისისთვის ძალიან მოკლედ განვმარტოთ ზოგადად მაყურებელსაც. კიდევ ერთხელ განვმარტოთ, რა არის ზოგადად ოზონის შრე და რატომ არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი? ძალიან დედამიწისთვის. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის და გილოცავთ დღევანდელ დღეს. ძალიან მოკლედ დავხსნი, ეს არის ოზონის მოლეკულები, რომელიც განთავსებულია მაღლა სტრატოსფეროში, სადაც ისინი გვიცავენ მავნე ულტრაიისფერი გამოსხივებისგან. მზე სხვადასხვა ტიპის სხივებს გვიგზავნის, ესე ვთქვა, და ოზონის შრეს აქვს ეს უნიკალური თვისება, შთანთქოს ჩვენთვის მავნე და გარემოს მავნე. აი მაგალითად, ზაფხულში ხოლგას რო ვიყენებთ იმისთვის, რომ დაგვიცას ულტრაიისფერის, დაახლოებით ეს ფუნქცია აქვს ოზონის შრეს, ხო, დედამიწის? დაახლოებით, ნამდვილად, ძალიან კარგი შეფერება. მოკლედ, ოზონის ეს რღვევის მასიური, ოზონის ხვრელის რღვევა მასიურად დაიწყო 20 საუკუნის დასაწყისში, როდესაც ფაქტიურად ინდუსტრიალიზაციის ეპოქის პარალელურად, ხო? რას აკეთებს სოფლიო იმისათვის, რომ აი ეს ზიანი მაქსიმალურად შეამციდოს? ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გააკეთა, ეს იყო მონრეალის ოქმი 1987 წელს. მსოფლიო შეთანხმდა, რომ ოზონიშრი უნდა გადავარჩინოთ და აი ეს ოქმი არეგულირებს ოზონდამშრალ ნივთიერებებს. ანუ პირველ რიგში მოხდა იდენტიფიცირება, რა შლის ოზონს. ეს არის ის ძირითადად მაცივარ აგენტები, ფრეონებს რო ვეძახით, რომელიც ამ სექტორში გამოიყენება საძირითადად. და გაგრილების სისტემა. დიახ, აი კონდიცირების, კი ბატონო, რაც ციცივეს წარმოქმნის ძირითადად, თუმცა სოფლის მეურნეობაშიც მოიხმარებოდა ხანძარსაწინააღმდეგო სისტემებშიც და ასე შემდეგ, თუმცა უდიდესი ნაწილი ამ სექტორში. და აი ეს ოქმი, ესე ვთქვათ, ეტაპობრივად იღებს მოხმარებიდან უწყვეტს მოხმარებას ოზონდამშრალ ნივთიერებებს და მინდა წინას გითხრათ, რომ ეს არის გაეროს ისტორიაში ყველაზე წარმატებული ხელშეკრულება, იმიტომ რომ 98% ოზონდამშრალი ნივთიერებებისა უკვე ამოღებულია მოხმარებიდან და შეიძლება ითქვას, რომ ბოლონა ბიჯები დადგა, დარჩა გადასადგმელი იმისთვის, რომ გადავარჩინოთ საბოლოოდ ჩვენი ოზონის შრე. ჩვენ ვიცით, რომ აი ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტებზე ხელმოწერით საქართველოს მსოფლიოს სხვა ბევრ ქვეყანასთან ერთად აიღო საერთაშორისო ვალდებულება, ხო? ოზონდამშრალი ნივთიერებების ხმარებიდან ამოღების შესახებ. აი რომ განუმარტო ჩვენს ტელემაყურებელს, რა ტიპის ვალდებულებებს საუბარი უფრო ზუსტად და რამდენად წარმატებით ვასრულებთ ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა აი ამ ამოცანას. შეიძლება. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს საერთაშორისო კონვენცია არ არის მხოლოდ კონვენცია კონვენციისთვის, არამედ არის კონკრეტული გეგმა, როგორ იქნება ამოღებული ეს ოზონდამშრალი ნივთიერებები ატმოსფეროდან და საერთოდ აღარც მოხმარება იყოს, ან ძალიან შემცირდეს, ან და წარმოებაც აღარ იყოს ამ ტიპის ნივთიერებებისა. და საქართველოს, აი როგორც ბატონმა ნოემ თქვა, მიუერთდა ამ კონვენციას და ასევე წარმატებით, ასე ვთქვათ, ასრულებს აი ამ ვალდებულების შესრულებას. სხვათაშორის აქვე თუ შეიძლება გამოვიყენებ შესაძლებლობას და ვიტყვირო, გაეროს განვითარების პროგრამა საქართველოში უკვე კარგა ხანია, ერთი ალბათ 15 წელია დაახლოებით, განსაკუთრებით ბოლო 10 წელი კიდევ უფრო ინტენსიურად მუშაობს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად, რომ აი მოხდეს ეტაპობრივი ამოღება ოზონდამშრალი ნივთიერებებისა საქართველოში. ანუ სხვადასხვა მიმართულებით ხდება ეს მუშაობა. ეს არის კანონმდებლობის გაუმჯობესება, სრულყოფა, ან საერთოდ შექმნა სერტიფიცირების სისტემის შექმნა, რეგულაციების დაწესება, პატარ-პატარა სადემონსტრაციო პროექტები, ან შეიძლება მსხვილიც, ანუ იქ სადაც ვაჩვენებთ, რომ საჭიროა ისეთი ტექნოლოგიების გამოყენება, ან ისეთი დანადგარების თქვათ გადაწყობა, ეს რეტროფიტინგს რომ ვეძახით მაგალითად, რომელიც აი ამ მავნე ნივთიერებების მოხმარებას ხელშეუშლის და პირიქით დაიწყებს, ასე ვთქვათ, ოზონის შრისადმი უფრო მეგობრული მაცივარ აგენტების მაგალითად გამოყენება. თქვენი ვას გავაგზავნებ ხაუტანინო, თუ შეიძლება, იმიტომ რომ ამ ნაწილში შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმაც აიღო თავის პასუხისმგებლობა, იმდენად რამდენადაც სწორედ გაეროს განვითარების პროგრამასთან სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან
გადაერთა საზოგადოებრივი მოწყების შენობაში უკვე არსებობს თანამედროვე გაგრილების სისტემა, რომელიც სრულიად უვნებელია გარემოსთვის და მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ აი ამ დანადგარმა ჩაანაცვლა დაახლოებით 50 წლის წინანდელი გაგრილების სისტემა, რომელიც მუშაობდა ოზონდამშლელ ნივთიერებებზე და შესაბამისად უქმნიდა ძალიან სერიოზულ საფრთხეს გარემოს. კაპიტანი, ერთია სახელმწიფოს პასუხისმგებლობის საკითხი, ხო? და მეორეა ჩვენ ადამიანები, რომლებიც არანაკლებ მნიშვნელოვნად მონაწილეობთ ამ პროცესში. ანუ რა უნდა გავაკეთოთ, ან არ უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ საფრთხე არ შეუქმნათ ოზონის შრეს, რომელიც აი ამდენად მნიშვნელოვანია ყველასთვის, მთელი მსოფლიოსთვის და დედამიწისთვის. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, მართალი ბრძანდებით, რა თქმა უნდა, სახელმწიფო, მაგრამ სახელმწიფო შედგება მოქალაქეებისგან, ანუ ჩვენგან, ხო? პირველ რიგში ალბათ უნდა იყოს რაც შეიძლება მეტი ცნობადობა, ანუ ინფორმაციის არსებობა, რატომ არის მნიშვნელოვანი ვთქვათ არ გამოვიყენოთ ძველი სისტემები, ან მაქსიმალურად ვეცადოთ რომ არ გამოვიყენოთ ეს ძველი სისტემები, ან ისეთი ნივთიერებები, რომლებიც ვთქვათ შეუშლის ხელს, ან ხელს შეუწყობს ოზონის შრის რღვევას. აქ არის საუბარი სხვადასხვა მაგალითად ძირითადად, ალბათ ბატონი ნოე უკეთესად იტყვის, უფრო სპეციალისტია ამ დარგის, მაგრამ ეს არის აი გაგრილების თქვენ სწორედ ბრძანეთ, აი მაუწყებელში რომ შეიცვალა ვენტილაციის და გაგრილების სისტემა, გადავედით აი ამ ახალ ტექნოლოგიაზე, ხო, რომელიც ბევრად უფრო ენერგოეფექტურია, სხვათაშორის ეს კლიმატის ცვლილებას და გლობალურ დათბობასაც შეუშლის ხელს, ასე ვთქვათ, და ძალიან დიდი მადლობა საზოგადოებრივ მაუწყებელს იმისთვის, რომ ეს ჩვენი თანამშრომლობა შედგა და ამ სისტემაზე გადავედით. მაგრამ ჩვენთვისაც აი უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, რომ აი ვთქვათ ძველი ხელსაწყოების გამოყენება შევზღუდოთ, უბრალოდ ვიცოდეთ, რომ როდესაც ახალ ხელსაწყოების მაგალითად მაცივარს, კონდიციონერს ასე შემდეგ ვყიდულობთ, დაბრწმუნდეთ იმაში, რომ ის ნამდვილად იმ სტანდარტის არის, რომელიც არ შეუშლის ოზონის შრის. აი აქ შემოდის ერთი საკითხი, იმიტომ რომ მე რამდენადაც გავარკვიე თემაში, ასეთი ტიპის დანადგარები მაცივარი იქნება ეს კონდიციონერი, რომელიც ნაკლებად საზიანოა გარემოსთვის, ღირს უფრო ძვირი, ზვირადღირებულია, ხო, ეს პროდუქტი? უფრო მეტად ვიდრე კი, რაღაც სხვაობა არის ნამდვილად, თუმცა დღეს იმდენად განვითარებულია იმ ალტერნატიული ტექნოლოგიები და იმდენად ფართოა მათი წარმოება და დიდი, რომ ეს სხვაობა ძალიან მცირეა ფაში. რაც მთავარია, საკმაოდ ცოტა იმ ტექნოლოგიების რაოდენობა ჩვენს ბაზარზეც კი, რომელიც ოზონდამშლელ ნივთიერებაზე მუშაობს, ამიტომ შეიძლება ნამდვილად არჩევანის გაკეთება, ეს არ არის დიდი სხვაობა, ესე ვთქვათ ფაში. და კიდე მოსახლეობის კუთხით თითოეულ ჩვენგანს რა შეუძლია, როცა დაგჭირდება ხელოსნის მომსახურება ჩვენი ტექნიკის შესაკეთებლად, მაცივრის თუ კონდიციონერის, გამოვიძახოთ სერტიფიცირებული ტექნიკოსი და გადავამოწმოთ აქვს თუ არა მას შესაბამისი სერტიფიკატი, რომ ისე მომსახუროს, რომ გარემოს მინიმალური ზიანი მიაყენოს. კი ბატონო, მოკლედ ერთი აი ეხლა ჩვენ რეალობას რო დაუბრუნდეთ, სხვა რეალობაზე მაქვს აქ საუბარი, რა თქმა უნდა, COVID პანდემიას გულისხმობ. COVID პანდემიის დროს იყო ბევრი სიახლეც, ბევრი მითიც შეიძლება ვთქვათ, რომელიც არ არის დადასტურებული. როგორ იმოქმედა COVID პანდემია ოზონის შრეზე, ხო? არის საუბრები, რომ ის რო ოდნავ შეწყდა ეს ინდუსტრიალიზაცია, ამას დადებითი გავლენა ჰქონდა. რეალურად არის ესე, რეალურად შეუწყო ხელი COVID პანდემიამ ოზონის ხვრელის, უბრალოდ შეანელა ოზონის ხვრელის გაბრტოვების ან დაზიანების პროცესი. ამას ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესეთი რაღაც მნიშვნელოვანი დადებითი შედეგი არ გამოუღია. ჯერთი კონდიცირების და გაცების სისტემები დიდად არ შეჩერებულა, შეიძლება ჰაერ, შეიძლება კი რა ჰაერის ხარისხზე ამან მოკლევადაში აი ამ ლოკდაუნის დროს ნამდვილად გამოიღო ძალიან დადებითი შედეგები, მაგრამ ის იყო ფრაგმენტული, მოკლე, ისიც კი. და ოზონის შრის გაეშვიათება არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი, ამ ეს ნივთიერებები არიან ძალიან მდგრადი, ძალიან დიდ ხანს ჩერდებიან გარემოში და ძალიან დიდი ხნის შემდეგ აიწყებენ მუშაობას და ესე ვთქვათ ოზონის შრის გაეშვიათებას. ამიტომ ეს COVID-თან დაკავშირებით ოზონის შრეს რაღაც შეღავათი არ მიუღია, ესე ვთქვათ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი გახდა გაცივების სისტემების, აი თუნდაც ვაქცინის ტრანსპორტირებისა და შენახვის კუთხით გაცივების სისტემების საკითხი და აი მიმართულებით, რადგან ამ სექტორს ეხება ეს საქმიანობა, გააქტიურდა მუშაობა, ესე ვთქვათ. და საუბრის მეწერულს აუცილებლად უნდა კითხოთ იმაზე, თუ რა ღონისძებებით აღნიშნავს ამ შემთხვევაში საქართველოს ოზონის შრის დაცვის საერთაშორისო დღეს და ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს ამ დღეს იმ კუთხით, ანუ მნიშვნელობაზე კი ვილაპარაკეთ, მაგრამ უფრო მეტად არის საინფორმაციო ხასიათის, ხო? იმიტომ რომ ინფორმაციის ნაკლებობა ამ ხრევ საზოგადოებაში საკმაოდ ისე დგას მწვავედ, ხო, ეს საკითხი. ნამდვილად, ყველა საერთაშორისო დღე მიმართულია იქით, რომ ამ თემის აქტუალიზაცია მოხდეს, უფრო
გავრცელდეს ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით და როგორც მთელ მსოფლიოში ესე საქართველოში ძირითადად ეს დღე აღინიშნება აი ცნობიერების ამაღლების ღონისძიებებით ეს იქნება სატელით აი მაგალითად დღევანდელი თქვენი ეთერი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამისთვის რადიო ეთერები გვექნება შეხვედრა იგივე სექტორის წარმომადგენლებთან მემაცივრე ტექნიკოსებთან და გეგმავთ ასევე ვთქვათ ახალგაზრდა თაობებთან მუშაობას რომელიც ყველაზე ეფექტურია და ყველაზე მეტ შედეგს იძლევა მათი ცნობიერების ამაღლება მოკლევადიანი გრძელვადიანი პერსპექტივაში ყველაზე დადებით შედეგებს გვაძლევს. ბატონო, ძალიან საინტერესო არის აი კონკრეტულად ამ ღონისძიების პროექტებს, რაიმე ხელშესახები მიზანი თუ აქვს, ანუ თუ ისაზღვრება აი რა დონემდე უნდა შეცირდეს ოზონის ხვრელის დაზიანება და ხო არ არის საერთოდ ეს შეუქცევადი პროცესი რა, ანუ შეგვიძლია მივაღწიოთ იმას თუ უკვე დაგვიანებულია. Ара, საბედნიეროდ ესე არ არის, ეკავოთ. Ара, იყოს, იყოს. ხო, ანუ მიზანი არის ძალიან კონკრეტული, მონრეალის ოქმით განსაზღვრული და საქართველოს მისი ნაწილია 1996 წლიდან და ძალიან წარმატებით ასრულებს თავის ვალდებულებებს. 2030 წლისთვის თითქმის უნდა განულდეს ოზონამ შენიერების მოხმარება, 2040 წლისთვის საერთოდ უნდა შეწყდეს. Да, როგორც აღნიშნე 98% ამ ნიტრატებისა უკვე ამოღებულია მოხმარებიდან და ოზონშრემ უკვე დაიწყო აღდგენის პროცესი. სამწუხაროდ შეინიშნებოდა ზოგიერთ ქვეყანაში დიდი რაოდენობით გაჟონები ბოლო წელს, რაც ყოლა დაუშვებელი იყო და ამაზე გამოძიება მიმდინარეობს და ამან შეიძლება ცოტა გაახანგრძლოს ეს პერიოდი, თუმცა მეცნიერების ესე ვთქვათ პროგნოზით 2021 საუკუნის ბოლოსთვის ოზონშრე უნდა დაუბრუნდეს იმ საწყის მდგომარეობას, რომელიც 80-იანი წლების დასაწყისში იყო, მაშინ როცა დაიწყო აქტიური დაშლა ოზონშრემ. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ გარდაუვალია ეს დადებითი შედეგი და ეს არის ძალიან სამაგალითო რამ, რაც გვაჩვენებს იმას, რომ ერთობლივი ძალისხმევით მსოფლიო შეუძლია ძალიან კონკრეტული და ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები მიიღოს. ქალბატონინა, თქვენ შეგეძლოთ და ამით დავასრულოთ. დავამატებდი, რომ აი ეს კონვენცია, ვენის კონვენცია და მონრეალის ოქმი აღიარებულია როგორც ერთ-ერთი საუკეთესო გარემოსდაცვითი საერთაშორისო შეთანხმება, სადაც უკლებლივ ყველა ქვეყანა, გაეროს წევრი ქვეყანა გაერთიანდა, ყველამ გააკეთა რატიფიცირება, ყველა მიდის იმ გეგმის მიხედვით, რომელმაც უკვე გვაჩვენა შედეგები. ანუ ნამდვილად არის იმის ტენდენცია, რომ ოზონის შრის აღდგენა დაიწყო. აი ეს აღდგენის პროცესი დაწყებულია. ხა ეს ძალიან გრძელვადიანია, როგორც ბატონმა ნოემ თქვა, იმიტომ რომ ეს ნივთიერებები მართლაც დიდი ხანი, შეიძლება 100 წელიც კი დარჩეს სტრატოსფეროში, მაგრამ აი ესეთი რაღაც მოდელით თუ არ მეშლება, ესე არის გათვლილი, რომ სადღაც 2050-60 წლისთვის ოზონის შრე დაუბრუნდება 1980 წლის, ასე ვთქვათ, საბაზისო აი შესაძლებლად წელს. ანუ როდესაც აი ამ პერიოდში ესე იგი აღარ მოხდება ესეთი რღვევა. და ძალიან მიხარია, რომ საქართველო აბსოლუტურად ძალიან კარგად ფეხთაფეხ მიყვება ამ პროცესს და ჩვენს გვაქვს ძალიან კარგი შედეგები, ხა არა გვაქვს ალბათ იმის დრო რომ ეს ვთქვათ, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობა ამ ნივთიერებებს უკვე ამოღებულია, იმპორტი შეზღუდულია საგრძნობლად, რაღაც გარკვეული პატარ-პატარა ესენია დარჩენილი გამონაკლისები. ასე რომ გონია, რომ ეს არის ერთ-ერთი ის ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ წვლილი ჩვენი ქვეყნისა საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად, რომ დავიცვათ ჩვენი ეკოსისტემები, ჩვენი დედამიწა, რომელიც ასეთ მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ვასრულებთ ჩვენ ამ თემაზე საუბარს და ვასრულებთ გადაცემასაც. სანდრო, მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ დილის რუის ნახევრიდან ამ დრომდე თქვენთვის მუშაობდით მე, ანო თაკალანძე და სანდრო რაჭკოვსკი. იმედია, საინტერესო და სახალისო ამოდროულად გადაცემა გამოვიდა. ხვალ